მოგესალმებით. მე ვარ თენგიზ ჩალიგავა, ვეტერინარი ექიმი და დღეს მინდა მოკლედ გესაუბროთ ცხოველთა კეთილდღეობის და გარკვეული არაგადამდები დაავადებების შესახებ. ჩვენი საუბარი მინდა დავიწყო ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ, რომელიც მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორიც არის ცხოველთა კეთილდღეობა მერძეული და მეხორცული მიმართულების ფერმაში, ცხოველთა ტრანსპორტირების დროს, ცხოველთა მოკვლისა და დაკვლის დროს. ცხოველთა კეთილდღეობა თავისი შინაარსით არის ცხოველის ფიზიკური და ფსიქიკური მდგომარეობა იმ გარემოსთან მიმართებაში, რომელშიც იგი ცხოვრობს და კვდება. ცხოველთა კეთილდღეობის პრინციპების დაცვა მნიშვნელოვანი არის არა მარტო იმიტომ, რომ ცხოველს მოვეპყრათ ჰუმანურად, არამედ იმიტომაც, რომ გავზარდოთ მითი პროდუქტიულობა და გაიზარდოს ეკონომიკური მომგებიანობა. ვინაიდან ცხოველთა კეთილდღეობა პირდაპირ არის კავშირში ცხოველთა ჯანმრთელობასთან და მის პროდუქტიულობასთან. ცხოველს აქვს კარგი კეთილდღეობა, თუ იგი არის ჯანმრთელი და დაცული, აქვს კარგი კვება, არის კომფორტულად, არ იტანჯება ტკივილებისაგან და შეუძლია გამოხატოს მისთვის დამახასიათებელი ბუნებრივი ცვლილებები. იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იქნას ყოველივე ეს, ცხოველს ესაჭიროება კონდეს შესაბამისი ვეტერინარული მომსახურეობა, რათა მიღწეული იქნას მის დაცული იქნას მისი ჯანმრთელობა, კონდეს კომფორტული თავშესაფარი, არ იტანჯებოდეს შიშისაგან და სტრესისაგან და გარკვეული манипуляციის დროს ავარიდოთ მათ ტკივილი და მივცეთ საშუალება, რომ უზრუნველყოფილი იყოს მისი რეფლექსების და სახეობისთვის დამახასიათებელი ქცევების გამოხატვა. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ შეიმუშავა სტანდარტები, ეგრეთ წოდებული ხუთი თავისუფლება, რომლის საშუალებითაც ხდება შეფასება ცხოველთა კეთილდღეობის. ესენია: პირველი, ცხოველი უნდა იყოს თავისუფალი შიშისაგან და სტრესისაგან; მეორე, ცხოველი თავისუფალი უნდა იყოს შიმშილისაგან, წყურვილისაგან და არადაბალანსირებული კვებისაგან; მესამე, ცხოველი თავისუფალი უნდა იყოს ტკივილისაგან, ტრავმისაგან და დაავადებებისაგან; მეოთხე, ცხოველი თავისუფალი უნდა იყოს ფიზიკური და თერმული დისკომფორტისაგან და მეხუთე, ცხოველს უნდა ქონდეს ნორმალური გამოხატვის თავისუფლება. ყოველივე ამ პრინციპების გათვალისწინებით, საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ხდება შეფასება ცხოველთა კეთილდღეობის მხრივ. იმისათვის, რომ ცხოველთან ქონდეს ნორმალური დამოკიდებულება, უნდა ვიცნობდეთ მის ქცევის წესებს, რომელიც დამოკიდებულია სხვადასხვა გარემოებებზე, როგორიც არის ცხოველების სქესი, ასაკი, ჯიში, ზნე და მათ აღზრდაზე და შენახვის წესზე. ყველა ცხოველს გააჩნია კრიტიკული სივრცე, რომელიც დამოკიდებული არის მის სახეობაზე და ცხოველის ზნეზე, ასევე ცხოველის წინა კონტაქტზე ადამიანთან. ცხოველების კრიტიკული სივრცე შეიძლება იყოს დიდი და მცირე. მაგალითად, ის ცხოველები, რომლებიც გამოზრდილი არიან ფერმაში, მათი კრიტიკული სივრცე არის ძალიან მცირე, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი манипуляციის განხორციელება არის ძალიან მარტივი და ცხოველთან მიახლოება არის ძალიან იოლი. ხოლო რაც შეეხება ისეთ ცხოველებს, რომლებიც გამოზრდილი არიან თავისუფალი შენახვის პრინციპით, მაგალითად საძოვრებზე, მათი მიახლოების კრიტიკული სივრცე არის ძალიან დიდი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი манипуляციის ჩატარება აღნიშნულ ცხოველთან მიმართებაში არის რთული და ეს ყველაფერი უნდა იქნას წინასწარ გათვალისწინებული. ცხოველის გარკვეული ქცევები შეიძლება მეტყველებდეს მის კეთილდღეობაზე. მაგალითად, როგორიც არის საკვების მიღების შემცირება, შეცვლილი ქცევა და პოზა, შეცვლილი მის სახეობისათვის შეცვლილი ქცევები და სხვადასხვა ნიშანთვისებები, რომელიც არ არის დამახასიათებელი ცხოველისათვის. ყოველივე ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, შემუშავებულია ეგრეთ წოდებული სხვადასხვა მაჩვენებლები, რომლის მიხედვითაც შეიძლება მოხდეს ცხოველთა კეთილდღეობის შეფასება. ეს მაჩვენებლები არის ავადობის მაჩვენებლები, სიკვდილიანობის მაჩვენებლები, რეპროდუქტიული ეფექტურობის მაჩვენებლები, ფიზიკური მდგომარეობა და შენახვის დროს არსებული მაჩვენებლები. თითეული მაჩვენებლის ზრდა მიუთითებს, რომ მეურნეობაში ან ფერმაში დარღვეული არის კეთილდღეობის პირობები, რაც საჭიროებს ადამიანის დროულ ჩარევას და კეთილდღეობის პირობების გაუმჯობესებას.
იმისათვის რომ თავიდან ავირიდოთ ცხოველთა კეთილდღეობის დარღვევები, ფერმერს უნდა მიეცეს გარკვეული რეკომენდაციები და იგი შეიძლება ჟღერდეს შემდეგნაირად, რომ ფურებისა და ხარების შენახვა უნდა მოხდეს განცალკევებულად, ერთი ასაკის ცხოველები უნდა შევინახოთ ერთად, ცხოველებს უნდა ქონდეთ შესაბამისი სივრცე კვებისათვის, თავიდან უნდა ავირიდოთ მაღალი სიმჭიდროვე ფერმებში და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ მოზარდ ცხოველებს და ასაკოვან ცხოველებს. ყოველივე ამ ფაქტორების გათვალისწინება ხელშეგვიწყობს იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ ცხოველების კეთილდღეობა ფერმაში. ძალზედ აქტუალური საკითხია ცხოველთა კეთილდღეობა მისი ტრანსპორტირების დროს. ცხოველების ტრანსპორტირება შეიძლება მოხდეს სამი გზით, ეს არის სახმელეთო გზა, საზღვაო გზა და საჰაერო გზა. ნებისმიერი მათგანის არჩევის შემთხვევაში დაცული უნდა იქნეს შესაბამისი კეთილდღეობის პირობები, რომელზეც პასუხისგებელი შეიძლება იყვნენ ცხოველთა მეპატრონეები, ბიზნეს ოპერატორები, ვეტერინარები, კომპეტენტური ორგანოები და გადამზიდავი კომპანიები. თითოეულ მათგანს გააჩნია თავისი კონკრეტული პასუხისგებლობა, რაც მკაცრად უნდა იქნეს დაცული, რათა უზრუნველყოთ ცხოველთა კეთილდღეობა მათი ტრანსპორტირების დროს, რაც პირდაპირ არის დაკავშირებული ცხოველის პროდუქტიულობასთან და ტრანსპორტირების შემდგომ დანაკარგების მაქსიმალურ არიდებასთან. ცხოველთა ტრანსპორტირების დროს მნიშვნელოვანია გადასაყვანი ტრანსპორტის ან კონტეინერის სწორად შერჩევა და იგი უნდა აკმაყოფილებდეს სულ მცირე შემდეგ კრიტერიუმებს. კონტეინერი ან ავტომობილი, რომლითაც გადაყვავს ცხოველები, უნდა იყოს სახეობაზე ადაპტირებული, იგი უნდა იძლეოდეს დასუფთავების და დეზინფექციის საშუალებას, უნდა იძლეოდეს ვენტილაციის საშუალებას და ცხოველები, რომლებიც განთავსებული არიან ზედაიარუსებზე, ისინი არ უნდა ახდენენ ქვედაიარუსებზე მყოფი ცხოველების დაბინძურებას ან მათი საკვების დაბინძურებას. ცხოველების ტრანსპორტირების დროს ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მათი ტრანსპორტში ჩატვირთვის პროცედურა, რომელიც უნდა იქნეს გათვალისწინებული მათი ტრანსპორტირებისას და უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი ფაქტორები, რომ ცხოველები მაქსიმალურად აღიქვავენ ნებისმიერ გამღიზიანებელს, აქედან გამომდინარე ცხოველების ჩატვირთვის დროს მაქსიმალურად უნდა ავირიდოთ ხმაური, უნდა ავარიდოთ ცხოველები ისეთ საგნებს, რომელიც ირეკლავს სხვადასხვა ნივთებს, ხმაური არ უნდა იყოს გამოწვეული არანაირი გამღიზიანებლით, ყველა ცხოველი უნდა მოძრაობდეს შესაბამისად ტრამპლინზე, ტრანსპორტზე დატვირთვის დროს თანაბარი იატაკზე, რათა არ მოხდეს ტრავმების მიყენება. ცხოველს წინ არ უნდა მიუძღოდეს ადამიანი ან რაიმე სახის ტექნიკა, რომელიც გამოიწვევს მათ გაღიზიანებას, და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ცხოველების ნათელი სივრციდან ბნელ სივრცეში უეცარი გადაყვანა ან პირიქით ბნელი სივრციდან ნათელ სივრცეში უეცარი გადაყვანა, რაც შეაფერხებთ მათ გადაადგილებას. აქედან გამომდინარე ცხოველები უნდა ჩაიტვირთოს სატრანსპორტო საშუალებაში თითქმის ერთნაირი განათების სივრცეში. ტრანსპორტირების დროს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ასევე შესაბამისი ჯგუფების შერჩევა, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი ასაკის ცხოველები უნდა განმათავსოთ ერთად, ერთად გამოზრდილი ცხოველები უნდა დავაჯგუფოთ ერთად და არ უნდა მოვახტინოთ აგრესიული ცხოველების შერევა სხვა ცხოველებთან და რქიანი ცხოველები არ უნდა შეურიოთ ურქო ცხოველებს, რათა მათ შეიძლება ტრავმა მიაყენონ მათ ტრანსპორტირების დროს. რაც შეეხება ცხოველების იმ კატეგორიას, რომელიც უნდა ავარიდოთ ტრანსპორტირებას, ესენი შეიძლება იყვნენ უსინათლო ცხოველები, ცხოველები, რომლებიც ვერ ახერხებენ დამოუკიდებლად ფეხზე დგომას, აგრესიული ცხოველები, მაკე ცხოველები მაკეობის ბოლო პერიოდში და ახალმოგებული ცხოველები მოგებიდან 48 საათის განმავლობაში. ტრანსპორტირების დროს დამატებითი ყურადღება უნდა გამახვილდეს დიდან მსუქან ცხოველებზე, ძალიან ახალგაზრდა ან პებერ ცხოველებზე, აგრესიულ ცხოველებზე, ფურებზე მაკეობის ან მძიმე ლაქტაციის პერიოდში, ასევე ის ცხოველები, რომლებსაც აქვთ
ქირურგიული ოპერაციების ჩატარებული ტრანსპორტირების წინ. რაც შეეხება ტრანსპორტირების ხანგრძლივობას, იგი წინასწარ არსად არ არის განსაზრული და მისი კალკულაცია და გამოთვლა უნდა მოხდეს ნებისმიერი ტრანსპორტირების დაგეგმვის წინ, რა დროსაც გათვალისწინებული უნდა იქნეს შემდეგი ფაქტორები: ტრანსპორტირების დროს არსებული მარშრუტი, დანიშნულების წერტილი, ბოლო წერტილი, ტრანსპორტირების ხანგრძლივობა, რომელიც უნდა იყოს იმდენად ხანმოკლე, რამდენად შესაძლებელია, და იგი უნდა განისაზღვროს შემდეგი ფაქტორების გათვალისწინებით. ცხოველების უნარი გაუმკლავდნენ ტრანსპორტის стресс, როგორც არის ძალიან ახალგაზრდა ასაკოვანი მეძუძური ან მაკეცხოველები, ცხოველების წინა სატრანსპორტო გამოცდილება, ტრანსპორტის სახე, მარშრუტი, ამინდის პირობები და საჭირო საკვები და წყალი. ამ კომპონენტების გათვალისწინებით ერთობლივად შეიძლება განისაზღვროს მინიმუმ ტრანსპორტირების ხანგრძლივობა. მოცემულ სლაიდზე მინდა გესაუბრო ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ მათი დაკვლის დროს. იმისათვის, რომ არ მოხდეს ცხოველთა კეთილდღეობის პირობების დარღვევა, მათი დაკვლის დროს მნიშვნელოვანი არის ცხოველები სასაკლაოზე მოყვანის დროს განთავსდეს სახეობისათვის ადაპტირებულ ვოლიერში, რომ სადაც მოხდება ცხოველების დათვალიერება. და მნიშვნელოვანი ფაქტორია ცხოველების დათვალიერების შემდგომ განისაზღვროს მისი დაკვლის თანმიმდევრობა. პირველ რიგში უნდა მოხდეს ისეთი ცხოველების დაკვლა, რომელთაც აქვთ ტრავმები, ჭრილობები და იტანჯებიან ტკივილისაგან, და რათა შევამციროთ ტკივილი და ტანჯვა ცხოველთა დაკვლის წინ, პირველ რიგში უნდა მოახდინოთ ესეთი ცხოველების დაკვლა. შემდგომ უნდა მოახდინოთ აგრესიული ცხოველების დაკვლა, რათა მათ არ დააზიანონ სხვა ცხოველები. ასევე უნდა დაიკლას ისეთი ცხოველები, რომლებმაც იმშობიარეს ტრანსპორტირების დროს, და უნდა დავკლათ მეწველი ცხოველები. იმ შემთხვევაში, თუ ვერ ხერხდება მეწველი ცხოველების დაკვლა, იგი უნდა გამოიწველოს დაკვლამდე და თავიდან ავარიდოთ შესაბამისი სტრესი. ჰუმანური დაკვლის დროს აუცილებელია გამოყენებული იქნას გაბრუების მეთოდები. ძირითადად გაბრუების სამი მეთოდი არსებობს. ეს არის მექანიკური გაბრუება, ელექტროგაბრუება და გაზით გაბრუება. საქართველოში ძირითადად გამოიყენება მექანიკური გაბრუება, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული სასაკლაოებში. იმისათვის, რომ ცხოველთა დაკვლა განხორციელდეს კეთილდღეობის პრინციპების დაცვით და არ მოხდეს ცხოველის ტანჯვა დაკვლის დროს, შესაბამისი პერსონალი უნდა იყოს კვალიფიციური და კარგად გადამზადებული. ცხოველის დაკვლა უნდა მოხდეს, რაც შეიძლება მოკლე პერიოდში. დაკვლის პროცედურები უნდა იყოს სწრაფი და შესაბამისი მეთოდები უნდა იქნას შერჩეული სხვადასხვა სახეობის ცხოველების დაკვლისათვის. ყოველივე ამ ფაქტორების გათვალისწინებით ჩვენ ცხოველს ავარიდებთ სტრეს, ტკივილს და დაკვლის პროცესიც იქნება ჰუმანური. რაც შეეხება ცხოველის მოკვლას, იგი მნიშვნელოვნად განსხვავდება დაკვლის პროცედურებისაგან და ძირითადი განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ ცხოველის დაკვლა ხდება მისი პროდუქტების გამოყენების მიზნით, ხოლო ცხოველების მოკვლა ხდება მისი შემდგომი განადგურების მიზნით სხვადასხვა ინფექციური დაავადებების დროს. იმისათვის, რომ მოხდეს ცხოველის მოკვლა, უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი ფაქტორები. ეს არის ცხოველების გადაადგილების მინიმუმამდე შემცირება, ცხოველის დახოცვა უნდა მოხდეს დაზარალებულ ტერიტორიაზე, მოსაკლავი ცხოველების სახეობების და რაოდენობა წინასწარ უნდა იყოს განსაზღვრული, ცხოველების მოკვლის მეთოდი წინასწარ უნდა განსაზღვროს და ასევე წინასწარ უნდა განისაზღვროს მოსაკლავი ცხოველების თანმიმდევრობა. მნიშვნელოვანი ფაქტორია ბიოუსაფრთხოების წესების დაცვა და პერსონალის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ცხოველთა მოკვტინების რამოდენიმე მეთოდი არსებობს. ეს არის ცხოველთა მოკვტინება ცესასროლი იარაღით, შეღწევადი ჭანჭიკით, ელექტრომეთოდით, გაზით, სწრაფი სისხლგართმევით და ლეტალური ინექციით. თითოეულ მათგანს გააჩნია თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. მოკლედ შეგვიძლია ვისაუბროთ მათ დადებით და უარყოფით მხარეებზე. ცესასროლი იარაღის დადებითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ ისის სწორად გამოყენების შემთხვევაში იგი იწვევს ცხოველის სწრაფ სიკვდილს. ცხოველის
დაფიქსირება არ არის საჭირო და მისი გამოყენების დროს ცხოველის მოკვლა შეიძლება მოხდეს დისტანციურად. ხოლო რაც შეეხება მის უარყოფით მხარეს, ცეცხლსასროლი იარაღის არასწორად გამოყენების შემთხვევაში მან შეიძლება დააზიანოს სხვა ცხოველები და მიაყენოს მას ჭრილობები. იგი მიეკუთნება ცხოველის მოკვლის ღია სისხლიან მეთოდს, რომლის დროსაც შეიძლება დარღვეული არის ბიოუსაფრთხოების წესები. და ასევე ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენების დროს ზიანდება ცხოველის თავის ტვინი და მისი გამოყენება შემდგომი კვლევებისათვის არის შეუძლებელი. რაც შეეხება შეღწევად ჭანჭიკს, მისი დადებითი მხარე არის ის, რომ იგი არის მობილური, მისი ტრანსპორტირება არის მარტივი და ცხოველი არ საჭიროებს გადაადგილებას, თუმცა უარყოფითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ იგი როგორც ცეცხლსასროლი იარაღი მიეკუთვნება სისხლიან მეთოდს, რა დროსაც ბიოუსაფრთხოების წესები ირღვევა და შეიძლება მოხდეს ინფექციების გავრცელება, ასევე ზიანდება თავის ტვინი და იგი გამოუსადეგარია შემდგომი კვლევებისათვის და შეღწევადი ჭანჭიკის გამოყენების დროს ცხოველი საჭიროებს დაფიქსირებას, რაც ნიშნავს იმას, რომ იგი არის შრომატევადი და საჭიროებს ბევრ პერსონალს ცხოველების მოკვდინებისთვის. შემდგომი მეთოდი ეს არის ელექტრომეთოდი, რომელსაც როგორც წინა მეთოდებს გააჩნია თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. დადებითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ იგი არის უსისხლო მეთოდი, იწვევს ცხოველის სწრაფ სიკვდილს, თუმცა უარყოფითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ არის საკმაოდ შრომატევადი, საჭიროებს ცხოველის კარგ დაფიქსირებას და ცხოველის ინდივიდუალური მოკვდინების დროს შეუძლებელი არის ამ მეთოდის გამოყენება დიდი რაოდენობის ცხოველების გასანადგურებლად. ასევე საჭიროებს მუდმივ ენერგიას, რაც შეიძლება პრობლემატური აღმოჩნდეს გარკვეულ ფერმებში. შემდგომი მეთოდი ეს არის გაზის გამოყენება, რომელიც საკმაოდ პოპულარული მეთოდია და აქტიურად გამოიყენება დიდი რაოდენობის ცხოველების მოსაკლავად, თუმცა მასაც გააჩნია თავის დადებითი და უარყოფითი მხარეები. დადებითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ დიდი რაოდენობის ცხოველები შეიძლება მოიკლას დროის მცირე პერიოდში. არის უსისხლო მეთოდი, რაც ნიშნავს იმას, რომ ინფექციების გავრცელება მოკვდინების შემდგომ არ მოხდება, ხოლო უარყოფითი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ ამისათვის საჭირო არის ჰერმეტული გარემო, კონტეინერი ან შენობა ნაგებობა და მოკლული ცხოველის სიკვდილის დადასტურება საჭიროებს გარკვეულ პერიოდს, ვინაიდან კონტეინერის გახსნის შემდგომ საჭიროა გარკვეული დრო, რათა განიავდეს შესაბამისი კონტეინერი და ვეტერინარმა შეძლოს ცხოველის სიკვდილის დადასტურება. შემდგომი მეთოდი ეს არის სწრაფი სისხლგარტყმევის მეთოდი. ეს მეთოდი გამოიყენება იმ შემთხვევაში, თუ არ გვაქვს საშუალება ყველა დანარჩენი იქნას გამოყენებული და ამ დროს ხდება ცხოველის საუღლევენისა და არტერიების სწრაფი გადაჭრა, რომლის დროსაც ცხოველი ვარდება შოკში, ვითარდება კოლაფსი და ვითარდება სწრაფი სიკვდილი. თუმცა, როგორც ცეცხლსასროლი იარაღისა და შეღწევადი ჭანჭიკის გამოყენების შემთხვევაში, ეგეც არის ღია სისხლიანი მეთოდი, რომლის დროსაც ადგილი შეიძლება ქონდეს ინფექციების გავრცელებას. და ბოლო მეთოდი, რომელიც ჩვენ დღეს უნდა აღვწეროთ, ეს არის ლეტალური ინექცია, რომელიც პრაქტიკულად გამოიყენება თითოეული ინდივიდუალური ცხოველის ევთანაზიის დროს, განსაკუთრებით მაღალი ჯიშის ცხოველების ევთანაზიის დროს, და იგი პრაქტიკულად არ გამოიყენება მასიური დახოცვის შემთხვევაში. ლეტალური ინექცია მოითხოვს შესაბამისი კვალიფიკაციის კადრებს და იგი არის ეკონომიკურად ძვირი, რადგან შესაბამისი პრეპარატები არის გარკვეული ღირებულების, რომელიც არ არის ყველა შემთხვევაში ხელმისაწვდომი. ამით ჩვენ დავასრულეთ ცხოველთა კეთილდღეობის პრინციპებზე საუბარი და ეხლა მოკლედ მინდა რომ გესაუბროთ რამოდენიმე ისეთ არაგადამდებ დაავადებაზე, რომელიც მნიშვნელოვან ზიანს აყენებს ფერმერებს. ერთი ესეთი დაავადება არის მსხვილფეხა პირუტყვის ფაშვის ტიმპანია, რომელიც არის შებერილობა ფერმენტაციის შედეგად მიღებული გაზებით. ფაშვის ტიმპანია შეიძლება იყოს კაფიანი თავისუფალი გაზით, მწვავე პირველადი, მწვავე მეორადი და ქრონიკული
ტიმპანია. ტიმპანი ანუ შებერილობა ძირითადად წარმოიქმნება ზედმეტად კონცენტრირებული საკვების მიღების დროს, საძოვარზე, გაზაფხულზე, ცხოველების გაშვების დროს, ოდესაც ისინი არ არიან მიჩვებული ხორფაბალახის მიღებას, საძოვარზე მონაცვლეობითი გაშვების შემთხვევაში, ოდესაც ცხოველს მოწყვიტავენ საძოვარს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ისევ აბრუნებენ საძოვარზე. და როდესაც საკვების შუალებები ნამიანია, დასველებულია წვიმის წყლით. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევარჩიოთ ცხოველის საკვები იმისათვის, რომ არ განვითარდეს ცხოველებში ტიმპანია. არსებობს მაღალი რისკის საკვები, რომელიც გამოიმუშავებს გაზებს ცხოველის ორგანიზმში და ასეთი საკვების მიცემისას უნდა ვიყოთ ფრთხილად, რათა ცხოველებში არ გამოვიწვიოთ ტიმპანია. ესეთი საკვები არის სამყურა, იონჯა, ჭყინტის სიმინდი, ჭარხალი, კომპოსტოს ფოთლები. დაავადების განვითარების შემთხვევაში ცხოველს ახასიათებს გარკვეული კლინიკური ნიშნები, რომელიც გამოიხატება შემდეგში: ცხოველი არის შებერილი, არის მოუსვენარი, ხშირად წვება და დგება, შფოთვა ახასიათებს, სწრაფი სუნთქვა და მოხრილი დგომა. დაავადების მკურნალობის რამოდენიმე მეთოდი არსებობს. ეს არის პირველი: რუმინოტომია შეიძლება განხორციელდეს, რომელიც ნიშნავს ფაშვის გაკვეთას, ფაშვის ტრუაკარით გახვრეტა, მედიკამენტოზური მკურნალობა და მილის საკლაპავში ჩადება. დაავადების კლინიკური ნიშნების გამოვლენებისთანავე უნდა მიმართოთ დაუყოვნებლივ ვეტერინარს და იგი თვითონ მოახდენს იმ მეთოდის იდენტიფიცირებას, რომლის საშუალებითაც უნდა მოახდინოს ცხოველის მკურნალობა. იმისათვის, რომ არ განვითარდეს ფაშვის ტიმპანია, შესაძლებელია ფერმერებს მიცეთ შემდეგი სახის რეკომენდაციები. პირველი: მშიერი ცხოველები დილით არ უნდა გავიყვანოთ ხორფაბალახის საძოვარზე. ცრუიან ბალახზე გაშვებამდე ცხოველებს უნდა მივცეთ უხეში საკვები. არ შეიძლება ცხოველების დაწყურება ხორფაბალახის მიღების შემდგომ და კონცენტრატის გარდა ცხოველებს უნდა მიეცეს ასევე სხვა უხეში საკვები. რაც შეეხება მარცვლეულს, იგი უნდა იყოს უფრო დატეხილი მსხვილ მარცვლებად, ვიდრე წვრილად დაფქული, ვინაიდან მან შეიძლება გამოიწვიოს ცხოველის ტიმპანია. რაც შეეხება შემდეგ დაავადებას, ეს არის წინაკუჭების ატონია და ჰიპოტონია, რომელიც არის მცოხნავების დაავადება და იგი მიმდინარეობს ასევე წვავედ. ჰიპოტონიის დროს ხდება წინაკუჭების შეკუმშვის რიცხოვნობის შემცირება, ხოლო ატონიების დროს კი ხდება მისი სრული შეჩერება. კლინიკური ნიშნები შეიძლება იყოს შემდეგი: ეს არის უხასიათობა, დიდხანს წოლა, იძულებითი დგომა, ცოხნის შემცირება ან სრული გაქრობა, ყაბზობა, გახშირებული სუნთქვა და სხვა. დაავადების გამომწვევი მიზეზები ძირითადად არის საკვების მიერი. ესენი არის: ერთფეროვანი საკვები, დიდი რაოდენობით უჯრედან და შემცველი უხეში საკვების მიცემა, როგორიც არის ნამჯა, ჩალა, თივაბზე, ჩენჩო, ცხოველის კონცენტრაციებით ხანგრძლივი კვება, დაობებული და გაფუჭებული საკვების მიცემა, წყლის ნაკლებობა, მოციონის უქონლობა. შესაბამისად, ამ ყოველივე ზემოთ აღნიშნული მიზეზების აღმოფხვრა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოვახდენთ პრევენციას იმისათვის, რომ არ მოხდეს ცხოველებში ატონიის ან ჰიპოტონიის განვითარება. კლინიკური ნიშნების შემჩნევის შემთხვევაში აუცილებლად მიმართეთ ვეტერინარს, რათა დროულად მოხდეს ცხოველის მკურნალობა და აღნიშნულმა დაავადებამ არ გამოიწვიოს სიკვდილი. რაც შეეხება დაავადების პრევენციას, შეგვიძლია ასევე გარკვეული რეკომენდაცია მივცეთ ფერმერებს. ეს არის შემდეგი: რომ მოარიდეთ ცხოველები კვეთრად გადასვლას ერთი ტიპის საკვებიდან მეორე ტიპის საკვებზე, თავი არიდეთ გაფუჭებული და უხარისხო საკვების მიცემა ცხოველებისათვის და ცხოველებს მიეცით საკმარისი წყალი, იგი უნდა ქონდეთ მათ ნებაზე და ასევე უნდა ქონდეთ საკმარისი რაოდენობის მოციონი, რათა არ განვითარდეს აღნიშნული დაავადება. და ჩვენი დღევანდელი საუბრის ბოლო თემა, ეს არის მსხვილფეხა პირუტყვის მოგების შემდგომი პარეზი, რომელიც საკმაოდ აქტუალური საკითხია მეცხოველეობაში და იგი საჭიროებს დროულ ჩარევას, მკურნალობას, რათა თავიდან იქნას არიდებული ცხოველის სიკვდილი. მშობიარობის შემდგომი პარეზი არის მეტაბოლიტური დარღვევებით გამოწვეული დაავადება და ასე დროს ცხოველი
ვერდგება ფეხზე, მას აქვს განვითარებული და გამოხატული ხახისენის ნაწლავებისა და ფეხების დამბლა. დაავადება თავს იჩენს მშობიარობისთანავე და იშვიათად მშობიარობიდან რამოდენიმე დღის ან რამოდენიმე კვირის შემდგომ. ზოგიერთ ცხოველებში დამბლა ფიქსირდება ყოველი მოგების შემდგომ და თუ შევამჩნევთ, რომ საქონელს აღინიშნება მშობიარობის შემდგომი პარეზი ხშირად ყოველი მშობიარობის შემდგომ, ეს იმას ნიშნავს, რომ იგი უფრო არის გენეტიკური და არა მეტაბოლიტებით გამოწვეული პრობლემა. პათოლოგია ვითარდება კალციუმისა და მაგნიუმის ძირითადი დისბალანსის დროს და კალციუმის მიღებით ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ დაავადების პრევენცია ან მკურნალობა. გარკვეული კლინიკური ნიშნები მეტყველებს ამ დაავადებაზე, რომელიც სპეციფიკურად არის დამახასიათებელი ამ დაავადებისთვის. ეს არის შემდეგი, რომ ცხოველი ძირითად შემთხვევაში წევს, უკანა ნაწილი არის პარალიზებული და ცხოველი ამიტომ ვერ დგება ფეხზე, მას თავი აქვს მუცელზე დადებული, ტემპერატურა არის დაცემული და კისერი აქვს გამრუდებული ესისებურად. და რა თქმა უნდა, ვინაიდან არის განვითარებული პარეზი, მას არ შეუძლია წყლისა და საკვების მიღება. მკურნალობა საჭიროებს ვეტერინარის ჩართულობას და სწრაფი ჩართვის შემთხვევაში ცხოველი ექვემდებარება გამოჯამრთელებას. იმისათვის, რომ არ განვითარდეს ცხოველებში აღნიშნული დაავადება, შესაძლებელია ჩატარდეს გარკვეული პრევენციული ღონისძიებები, რაც მოიცავს მის სწორ დაბალანსირებულ კვებას და მოგების წინ აუცილებლად უნდა შეწყვიტოთ ცხოველების ლაქტაცია, რათა არ მოხდეს ცხოველის გამოფიტვა მშობიარობამდე და ცხოველ შეიძლება მიეცეს კალციუმის და გლუკოზის შემცველი პრეპარატები. წინასწარ ყოველივე ეს ღონისძიებები ხელშეუწყობს იმის პრევენციას, რომ მოგების შემდგომ არ განვითარდეს ცხოველებში პარეზი. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის მოკლედ ცხოველთა კეთილდღეობისა და არაგადამდები დაავადებების შესახებ. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.